გამოგიყვანით. რატო ამბობ? მემარჯვენემა ბოდიში ხომ მომიხადეს ბიჭო. კოლონიის უფროსმა იმ შენ აღმზრდელთად მოახდინა ბოდიში. მოხვდა რას იზამ? ისე რომ არ ვეგემზარებინა, არ მოგექცევა ასე. იმ კოლონიის უფროსმა ძალიან კარგი შთაბეჭდილება დატოვა რომ იცოდე. ძალიან კარგი. აბა რა შენს დაიჯერია რა ყველაფერი რაც გელაპარაკა მაგ დამპალმა. რატომ დამპალმა? შეწუხდა კაცი. სასაცილო რომ ხვდები ვერ ხვდე ბიჭო. მაგრამ რატომ? რატომ ხვდები სასაცილო? შენ გონია მართლა შეწუხდა და გულთან მიიტანა რაც მოხდა? რა? არ შეიძლება ასე იყოს? მაგის დაწესებულებაში გაგლახეს. დაწვა იგი კოლონია ცეცხლო. დაინც ექიმი ხარ, რო იჩივლო რა შეაწყვეტ. მეც მაგიტომ გამომიშვეს. თორე არ გამომიშვებდი. ხო შვილო, მაგრამ ასეა თუ ისე, ხო მაინც გამოგიშვეს რაღაც. მერე ვის? ვის რა ფეხებაც უნდა ეგეთი გამოშვება. გამომიშვეს არა? კარგი ძმაო. რადგან ეგრეა? ეგრე იყოს. მაგრამ ფულის მაგივრად სხვა რამე რო შემოგთავაზოთ, რა სიტყვის? სხვა რამე? ხო, სხვა რამე. სხვა რამე? რა ვიცი აბა. სხვა რამე? რა უნდა იყოს რო? ა? რა უნდა იყოს და? აგერ შარვაშში 25 სანტიმეტრიანი მკიდია და ყოველ თვის ბოლოს ჩამაიერებ. შენ ბიჭო აზრზე მოდი. აზრზე კი არა, გააჯით ეხლა აქედან სანამ დროა. თავს იღუპავ. შენ, ჩვენ მოთმინებასაც აქვს პრედელი. ხო არა? ა? რა თუ ქნიან რამეს? დათო, ჭკვიანი კაცი ხარ. ვირას გაჯუპებს ბიჭო, თუ არ დააგ. რა იყო რა, რა უნდოდა? თქვი რა ბოლო-ბოლო ამოირეხმა რა ასფალტი მოვიდა. თქვი რა ბოლო-ბოლო, რა დაესწრე ნახებს ძმაო. აბა, ხადი რა ყველაფერი რა გამიტრაკე საქმე. კაი, კაი, რა გამომართე. რა ხდება და აი ეს ნახე. აბა შენც ანახე ძმაო. აი ამ კლიენტის ცემაში 20,000 მანეთს იძლევიან. როგორია? აჰა, აბა აიღე. ასფალტსაც დავაგებ და სხვა რამებისაც დაგვრჩება. კი, მაგრამ ქურდებთან რატომ არ მივიდე? აი ამ ძაღლებთან. ხო, ეგენი ხო 20,000 მანეთას ვისაც გინდა ცოცხლად შეჭამენ. აქ რაშია იცით საქმე? აი ეს კლიენტი პროკურორის ძმაა. ეხლა დაფიქრდით. რამე რო იყოს, მაგას რაში აწყობთ? პროკურორთან აწრაშენიის გაფუჭებას. ეგრე არ ძმაო. ხო, მაგრამ ჩვენ რა გვაწყობს რო? ეგენი ბიჭო მაგას არ ენდობიან, ავზე მოდით. მაგას მა შეიძლება სულად ჩაუშან იმ პროკურორთან, გული რომ მოუგონ. ეგ მართალია. ჩვენ სულ სხვა ხალხი ვართ ძმაო. ჩვენ სანდო ხალხი ვართ. ჩვენ არ მშან ვართ. და ისე რა სიტყვით, ა? 20,000 მანეთი მაინც ძალიან ბევრი არ არის. ა? ხო, მაგრამ აქ ერთი მთავარი პირობაა. აი ამ ტიპს ცოლი მოყავს და თავის ქორწილში უნდა გაიტანოს. იმენად თავის ქორწილში. თავის ქორწილში, შიტო? აბა? რა არის იცით? მე მგონი ეს არ არის ხელიდან გასაშვები საქმე. მაგრამ მე ჩემი პირობა მაქვს. მე თუ წამოვედი იმ 20,000-დან 2,000 შემწვიდ. ნო. მაგერ ხალხია და გადაწყვეტ. რაზეა ლაპარაკი? ლიჩნაც მე არაფერი არ მინდა. აბა რატო არც მე არაფერი არ მინდა, ლიჟბი ავაწყოთ რა ეს პროფილაქტიკა. განეჩნდა. მეც არაფერი არ მინდა ძმო. ამ რიგზე იმიტომ მივდივარ, რომ ეს საქმე ცოტა წინ წავიგდოთ. მაიცა რა. მე რა არ მინდა რომ დავიწყოთ დროზე. მაგრამ მე ჩემი გითხარით ძმაო. ამ საქმიდან 2000 მანეთი მე მინდა ჩემთვის. ძმები ხართ?